ეს ახალი სამზა ეთერში უცხოეთის ახალი ამბები დაუბრუნდით. ერაყში ტერაქტების სერიას 82 ადამიანი შეეწირა, 140 მედიკი მძიმე დაშავდა. ბაღდადის სხვადასხვა უბანში მცირე ინტერვალით რამდენიმე დანაღმული ავტომობილი აფეთქდა. ტერორისტების სამიზნე ძირითადად სამთავრობო და პოლიციის შენობები იყო. დაღუპულთა შორის არიან ასევე უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები. რამდენიმე ტერაქტი განხორციელდა ქალაქ კირკუკშიც, სადაც 24 მოქალაქე დაიღუპა. დღევანდელი ტერაქტების სერია ერაყში წლის ყველაზე სისხლიან დღეს შეაფასეს. ევროკავშირი კი სირიის წინააღმდეგ სანქციებს ამკაცრებს. სანქციების ახალი რიგით უკვე მე-17 პაკეტი ძირითადად სირიისთვის იარაღის მიწოდებაზე ემბარგოს დაწესებას ეხება. დოკუმენტი ევროკავშირის პორტებსა და ყველა აეროპორტში საეჭვო სამხედრო გემისა და თვითმფრინავის შემოწმებას გულისხმობს. გადაწყვეტილება შესაძლოა ევროკავშირსა და რუსეთ შორის ურთიერთობის დაძაბვის მიზეზი გახდეს. შეგახსენეთ, რომ რუსეთი დამასკოს ერთ-ერთ მთავარ მოკავშირედ მიიჩნევა. მოსკოვი ასადის რეჟიმს იარაღით ამარაგებს. პარალელურად ბრიუსელში ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებსა მინისტრები ბაშარასაც გადადგომისკენ მოუწოდებენ. ჩვენ უნდა განვაგრძოთ ჩვენი პოზიციის მკაფიო დაფიქსირება იმასთან დაკავშირებით, რომ ასადი უნდა გადადგეს. მას სირიელი ხალხის მომავალზე უნდა იფიქროს. მათთვის კი მნიშვნელოვანია დემოკრატიული და თავისუფალი მომავალი. გსურს სირიის ოპოზიციურ ჯგუფებს კიდევ ერთხელ მოუწოდოთ უფრო მჭიდრო თანამშრომლობისკენ, რათა ქვეყანაში ხელისუფლების შესასრულებლად პლატფორმა შეიქმნას და ძალადობა დასრულდეს. ბაშარასაც გადადგომისკენ არაბთა ლიგაც მოუწოდებს. დოჰაში არაბული სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრები უკვე შეთანხმდნენ, რომ ქვეყანაში სისხლის ღრუ შესაჩერებლად სირიის პრეზიდენტის წასვლა აუცილებელია. ამასთანავე არაბმა დიპლომატებმა სირიის ოპოზიციას გარდამავალი ნაციონალური ერთობის მთავრობის ფორმირებისკენაც მოუწოდეს. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ სირიელი დევნილების დასახმარებლად მალე 100 მილიონი დოლარი გამოიყოფა. 17-თვიან სამოქალაქო დაპირისპირებას ამ დრომდე სირიაში უკვე 19000-მდე ადამიანი ემსხვერპლა. للتنحي عن السلطه პირველი სწავლისა რეჟიმს გადადგომისკენ მოუწოდებთ, მაგრამ საამისოდ ვადა არ განგვისაზღვრავს. არაბთა ლიგა ასადსა და მის ოჯახს ქვეყნიდან მშვიდობიან გასვლას პირდება იმისთვის, რომ სირიაში სისხლის ზღვა შეწყდეს. რაც უფრო ჩქარავი მოქმედებთ, მით უკეთესი იქნება. რუსეთის პრემიერ-მინისტრი დიმიტრი მედოდევი მოსკოვში იტალიელ კოლეგას მარიო მონტის შეხვდა. მედოდევის თქმით, რუსულ-იტალიური ურთიერთობები ვითარდება და ორ ქვეყანას შორის ვაჭრობის დონე უკვე კრიზისამდელ მაჩვენებელს აღწევს. პრემიერ-მინისტრმა ინდუსტრიულ, ფინანსურ და ტურიზმის სფეროებში თანამშრომლობასაც მოაწერეს ხელი. იტალიის მთავარ ნავთობ კომპანია ენისა და რუსეთის როსნეფტ შორის უკვე გაფორმდა კიდეც ოფიციალური ხელშეკრულება. შეგვიძლია კმაყოფილები ვიყოთ ჩვენი სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებით, რომელიც ევროპის ეკონომიკური პრობლემების ფონზე უფრო იზრდება. რაც შეეხება ჰუმანიტარულ კავშირებს, ამხრივაც ყველაფერი კარგადაა. იმედი მაქვს ასევე გავაგრძელებთ. როგორც იცით, ჩვენ ძიმე ეკონომიკურ კრიზისში ვიმყოფებით. ამოცანა ამ სიტუაციიდან გამოვიდეთ და ბიუჯეტი გავაძლიეროთ. საჭიროა სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობების გაღრმავება, მათ შორის რუსეთთანაც. მექსიკაში მიჩოაკანის შტატში ბენზინგასამართ სადგურზე თავდასხმას 5 ადამიანი შეეწირა, მათ შორის პოლიციის უფროსი. 50-მა შეარაღებულმა პირმა მანქანებიდან დაიწყო სროლა. ამ ინციდენტის შემდეგ მეზობელ ხალისკოს შტატში იგივე დაჯგუფებასთან დაპირისპირება 3 პოლიციელი ემსხვერპლა. შეარაღებული ბანდა ქალაქ ვისტა-ჰერმოსაში თავ სახელმწიფო უშიშროების შტაბსაც დაესხა, რის შემდეგაც ადგილობრივი პოლიციის უფროსი დაიღუპა. ამ რეგიონებში ნარკოტიკული ნივთიერებების ტრაფიკის მარშრუტები გადის და ხშირი შეარაღებული შეტაკებებით სწორედ ამ გარემოებით არის გამოწვეული. ამერიკაში 76 წლის ასაკში ეგვიპტის უშიშროების სამსახურის ყოფილი უფროსი ომარ სულეიმანი გარდაიცვალა. რევოლუციის შემდეგ სულეიმანი პოლიტიკური ცხოვრებიდან დროებით გაქრა. არჩევნების წინ მან პოლიტიკაში პრეზიდენტობის კანდიდატად მობრუნება სცადა, თუმცა საკმარისი ხმები ვერ დააგროვა. სულეიმანი მუბარაკის რეჟიმის გამორჩეული ფიგურა იყო. ის ხშირად სცენის უკან წყვეტდა მნიშვნელოვან სახელმწიფოებრივ საქმეებს. მას მუბარაკის მემკვიდრეთაც კი მიიჩნევდნენ. სულეიმანი 20 წელი ხელმძღვანელობდა ეგვიპტის უშიშროებას და რეჟიმის დასასრულს ის უკვე ვიცე პრეზიდენტის პოსტზე გავებდა. ესპანეთში ტყის ხანძარი ჯერ ისევ მძვინვარებს. ტიქიას უკვე ემსხვერპლა 3 ადგილობრივი 19 ადამიანი კი სხეულის სხვადასხვა დაზიანებით ადგილობრივ საავადმყოფოებში არის გადაყვანილი. სტიქიის ზონიდან უკვე ევაკუირებულია ადგილობრივი მოსახლეობა, თუმცა სამაშველო სამუშაოები ამ დრომდე უშედეგოდ მიმდინარეობს. ცეცხლის ჩაქრობას ხელს უამინდობა უშლის. ესპანეთის ჩრდილო-აღმოსავლეთით ტყის ხანძარს ვერ აქრობენ. ცეცხლის გავრცელებას ძლიერი ქარი უწყობს ხელს. ხანძარს 400-ზე მეტი მეხანძრე ამ დრომდე უშედეგოდ ებრძვის.
están colaborando con nosotros. ხანძრის ჩაქრობაში ფრანგი მეხანძრეები და საფრანგეთის ავიაცია გვეხმარება. მეხანძრეებს თავდაცვის ძალების სამშობლო ბრიგადა შეუერთდა. ხანძრის ჩასაქრობად ყველა არსებულ რესურსს იყენებთ. სტიქია 3 ადამიანი შეეწირა, 19 კი დაშავდა. დაღუპულთა შორის საფრანგეთის ორი მოქალაქეა. 60 წლის მამაკაცი 15 წლის შვილთან გადარჩენის მცდელობისას საფრანგეთის საზღვართან ზღვაში დაიხრჯო. მესამე მსხვერპლი კი 75 წლის მოხუცია, რომელიც გულის შეტევით გარდაიცვალა. სტიქიის ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. სახლი დაგვატოვებინეს, რადგანაც ხანძარი დასახლებულ პუნქტს უახლოვდება. სახლიდან თითქმის ვერაფრის გამოტანა ვერ მოახერხა. ხანძარმა 9000 ჰექტარის ფართობის წყლის მასივი გაანადგურა. სტიქიის გამო რეგიონში დროებით შეჩერებულია საავტომობილო და სარკინიგზო მიმოსვლა.